ჩვენი აქცია აი ქალ მანდილოსნების აქცია შეწყდა იმის გამომდინარე რომ ერთი ცუდად გაჩერდა სასრაფოთი გადაიყვანეს საავადმყოფოში ჩვენს თავს ძალიან ცუდად ვიძლებით ამიტომ შევწყვიტეთ ვირჩია ექიმებას რომ აქცია უნდა შეწყდეს მანდილოსებას შეწყვიტოს ეს აქცია და მაგრამ აქცია გრძელდება მოხდა ცვლა ოთხი მამაკაცი წევს ზევით შიმშილობა გრძელდება და ალბათ ცოტა რომ უძლიერდებით ჩვენს შეუერთებით ისევ აქციას იქნება მშდომარე აქცია და იქნება საპროტესტო აქცია კიდე გარეთ სანამ ჩვენი მოთხოვნები არ დაკმაყოფილა ერთი სამანტყოფოში გადაიყვანეს და ჩვენ შევცვალეთ ეს ქალი რამდენი ხანი აფერა ჩუშულობის გაგრძელება? სანამ საჭიროება მოითხოვს იქამდე. ვინ სახელი და გვარი? მზადაც მენეზე სამკაოდან ვარ მე. სიმდან არ ვარ სხვა რეგიონიდან ჩამოყვანი. ნამდვილად აბაშელი ბრძანდები? დიახ, აბაშელი ვარ, აბაშ რაიონს ვარ სამკაოდში ცხოვრობ. ზოგადად მას მომასაც განახეთ. აბაშელი ბრძანდები? დიახ, სოფელ ნაოხას ცხოვრობ. ბატონებო, დღეს მე პირადად გქონდა გამგებლისგან ინტერვიუ და მან მითხრა, რომ აქ უმეტეს ადამიანი არის ჩამოსული, მე რეკის სოფლიდან არიან და არავით არ აქ დავირბადე, აქ გავიზარდე, აქედან ასად აძვასულობ. ხოლო აქ მის ამ კომენტარზე თქვენ თვითონ რა პასუხს გასცემთ გამგებლს? აქ მართლა ჩამოყანილი ხალხია? არა, ცუოს გამგებლი. აქ ადგილობრივი ხალხი ყველა ისე.